არასაპარლამენტო ოპოზიცია საგანგებო განცხადებას ავრცელებს. განცხადება დღეს ბლოკის ოფისში საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატმა ციცინო შენგელიამ და მერობის კანდიდატმა ირაკლი ღურწკაიამ გაავრცელეს. მედიისთვის გაკეთებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ სამეგრელოს ხმის ლიდერის მისამართით ხორციელდება მუქარის ზარები და შანტაჟი. Უფრო მეტი მხარდაჭერი გვიერთდება თქვენს უსუსურ ქმედებებზე და მინდა გითხრათ, რომ არ გვეშინია თქვენი. Ну გვიპირისპირდებით, ну ცდილობთ რომ დაგვაშინოთ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის აგრესიაზე უფრო მეტად ვძლიერდებით და თენგიზ გუშია არ არის ის ადამიანი, ვინცაც უკან დახევა ჩვენ ბოლომდე ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ ნაციონალებსა და ოცნებას ზუგდიდში ვუთხრათ არა. სამეგრელოს ხმის ლიდერი თენგიზ გუშია ქართული ოცნების აქტივისტი სოფო წითლიძის სატელეფონო ჩანაწერს ასაჯაროებს. ჯგუშიამ ჟურნალისტებს ჩანაწერი მოასმენინა, სადაც ისმის ქალისხმა, რომელიც ჯგუშიას ასე მიმართავს. თენგიზ გუშია აცხადებს, რომ სოფო წითლიძის სატელეფონო ზარი გუბერნატორ ლევან შონიას პირდაპირი დაკვეთით განხორციელდა. ჯგუშია მის მოსალოდნელ ფიზიკურ ლიკვიდაციაზეც საუბრობს. სამეგრელოს ხმის ლიდერი სამეგრელო-ზემო პოლიციის მთავარი სამმართველოს უფროსისგან გრიგოლ ბესელიასგან საქმის აღზრას მოითხოვს. გინდ დაიჯერეთ, გინდ არა, შონიას ფული საკეთებლად, გოგოხიას ფული საკეთებლად, ქვარაიებს და საპარპაშოდ ოცნებას და ნაციონალებს სხვა არანაირი წინაღობა არ აქვთ, გარდა თენგიზ გუშიას და მისი გუნდის მიერ გაკეთებული გარღვევისა. მიუმართავ ოფიციალურად ბატონ ბესელიას. დიახ, გია ბესელიას. სასწრაფო დაწესის სამართლის საქმე. თორემ პირდაპირ თქვენ დაგადანაშაულებთ. თქვენ დაგადანაშაულებთ შონიასთან ერთად ამ სკემის უშუალო ორგანიზატორობაში. რომ თუ არა თქვენი სისუსტე, თოლორაიები, გოგოხიები და შონიები ამას ვერ უნდა უბედავდნენ ზუგდიდში თავისუფალ ადამიანებს. სოფო წითლიძე სატელეფონო კომენტარში არც უარყოფს და არც ადასტურებს ჯგუშიასთან დარეკვის ფაქტს და აცხადებს, რომ თენგიზ ჯგუშიას ფსიქიკური პრობლემები აქვს. ეს არის მორიგი წინასაარჩევნო ავანტურა. დღეს ავით ნათელია ის, რომ თენგიზ ჯგუშიას თვილია იყოს ყურადღების ეპიცენტრში, მაგრამ მისდა სამწუხაროდ ყველამ ვიცით მისი ფსიქიური აშლილობის შესახებ. არაადეკვატური ადამიანია და მისგან არ მიკვის. მე მეც არაფერს ვერ გეტყვი. რაც შეეხება სამეგრელო-ზემო სვანეთის გუბერნატორს ლევან შონია, თენგიზ ჯგუშიას განცხადებას უკომენტაროდ ტოვებს.